ჩვენ ეთერში და ჩვენი სტუმარია ალექსანდრე ფალავანდიშვილი. გამარჯობა და მადლობას გიხდით, რომ დრო დაგვითმეთ. გამარჯობათ ყველას სამშვიდობისა. მოდი გიხდით ფონის ვაკურიანში და ისეთი არის შევგარე მოსმენთ უკან და პირიქით მადლობა რომ ჩაგვერთეთ ნებისმიერი ლოკაციიდან. ჩვენ დღეს 7 საათიან გადაცემაში ვსაუბრობთ დავით გარეჯის თემაზე და არაერთი პოზიცია გვაქვს მოსმენილი ამ საკითხთან დაკავშირებით, არაერთი ადამიანის მხრიდან და ეს თემა თითქოს ისე წავიდა რომ ყველაზე განხილვადია პრინციპში, მაგრამ მაინც არის რაღაც კითხვები, რომელიც უჩნდებათ კონკრეტულ ჯგუფებს. რა თქმა უნდა, გარეჯი და საქართველოს ამაზე არავინ დაობს, მაგრამ აქ არის ცალკეული კითხვები იგივე იმასთან დაკავშირებით, მართლა იყო თუ არა ბატონი ივერი? კი ბატონო, გვირია თუ არა ბატონი ივერი, თუნდაც. ბატონი ივერი პრაქტიკული პიროვნება ბატონი ივერი. პირებასთან შუაში და სულ დამნაშავე იყოს, რო არ იყოს დამნაშავე, ფაქტია, რომ საქართველოს ვერაფერი ვერ გაკეთდა, ხო? ამას გარდა ჩვენ ხედავთ, რომ წლების განმავლობაში მას ეკლესიის წევრი იმ მონასტრის წინამძღვარი, ერთ-ერთი რომელიც საზღვრისპირ არის ზუსტად არის ახლა დავა, პირდაპირ ეუბნებოდა ამ ადამიანს წლების განმავლობაში, რომ რატომ არ იყენებს კონკრეტულ რუკას, ხო, 28 რუკას, რომელიც არის გარეჯი საქართველოს და ამ რუკას არ იყენებდა, რაც როგორც მინიმუმ ძალიან დიდ ბადებს, რომ ეს არის რომელიც არის შეთანხმებული ორი პრეზიდენტების დონეზე 15 წელს გამოყება რუკის, რომელიც ჩვენ ვაწყობს, ძალიან ახლოს არის პლატა. მე არ მინდა ზედმეტი ვთქვა. ამის გარდა რა შეიძლება ითქვას თემასთან დაკავშირებით, შეიძლება მე ძალიან მე საგულისხმო იყო ყოველთვის საპატრიარქოს განცხადება, ახალი განცხადება გარეშე კავშირების, სადაც შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფოს მთავრობას ეკლესია ისევ მკაცრად შეგონა და უთხრა, რომ თუ მართლა ეს არის რაღაც პარტიული და რაღაცა სიტყვა არის, საარჩევნო სპეკულაცია თუ არ არის, მიხევით ამ საქმეს ბოლომდე, იმიტომ რომ არის ყველანაირი ინფორმაცია, ყველანაირი პიკეტი, ყველანაირი უბრალოდ არგუმენტი იმისა, რომ მოლაპარაკების მაგიდები აზერბაიჯანს ველაპარაკოთ იმ არგუმენტებით, რომელსაც არის ნაციონალური მოძრაობის შემდეგ ეს წელი ოცნება არ აკეთებდა. ახლა თუ ამებს არ დააყენებენ საკითხი, ახლა ივერი მელაშვილი ეროვნულად ციხეჯდება თუ გათიქნება და თუნდაც მიხეილ სააკაშვილი რომ დაიჭირონ ამ საქმეზე, თუ ამ საქმეს ასიკეთოთ არ დაძრავენ, შეიძლება ითქვას, რომ იმათ დაწყებული, ესე თქვა, გაიდობა, იმათი დაწყებული ვაჭრობა მათმა გააფრთხეს. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია გარეჯის მონაკვეთზე ხელი არ არის მოწყობილი ოფიციალურ ან შეიძლება დაწყებულია გადაცემის, მაგრამ ეს გაფორმებული არ არის. ეს არ გაფორმდება. გაფორმდება ეს იქნება ისე ერთი კოაბიტაცია ამჯერად ტერიტორიების გაყიდვაში და ეს კაფიოთ უნდა ეთქვა მთავრობას, რომ რაღაცა სტუნებამ მიოს და დაიზრუნოს, თქო არ გადააბრალოს ნაციონალურ მოძრაობას და თქვას, რომ გარეთ გაყიდულია ჩვენ დამნაშავეები და რა ვქნათ. გარეთ გაყიდვა ივლისუფლება და 8 წლის პერიოდში მოსული არ დასრულებულა, არ მომხდა, არ გაფორმებულა და არ უნდა მიცეს ჩვენ საზოგადოება მათ რომ ეს გააფორმო თითქოს ნახევარზე დაბრალებით, იმიტომ რომ ეს არ შემდგარი ფაქტია ჯერჯერობით ღვთისმსწავლობა. გასაგებია, ჩვენ ასევე ვნახეთ კონკრეტული ფაქტები, ხო, წინა ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, ეს იყო მიხეილ სააკაშვილის განცხადება, რომელიც სულ ახლახანს ამოიღეს 2007 წლის, სადაც ისაუბრებდა სტრატეგიულ სიმაღლეებზე ქვეყნის შიგნით, რომელიც აზერბაიჯანს უნდა დარჩეს და აქვე ამბობდა, რომ დავით გარეჯი საქართველოს ტერიტორიაზე უნდა მოიქცეს სრულადო. ეს თავისთავში რა თქმა უნდა გამორიცხავს ერთი მეორეს, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორი გზით მიდის გამოძიება, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ, რომ აი ამ განცხადებების შემდეგ ერთადერთი პრინციპში ვისაც გამოძიებამ ხელი დაადო, ეს იყო ილიჩოვა და ივერი მელაშვილი, ხო? მაგრამ ეს ადამიანები ხომ ვერ იქნებიან ამ გადაწყვეტილების მიმღებები და შემსრულებლები, ეს ხო არ არის საკითხი, რომელიც კომისიის დონეზე გადაწყდება და გაკეთდება. ეს ხო უფრო მაღალ ფიგურებთან მიდის რეალურად. ბატონი ბავშვობიდან ყველა მე სანდაზა წუის მოფეხები აქვს. აი, მიხეილ სააკაშვილის 2007 წლის განცხადება იყო ამის ნათელი მაგალითი, ამაზის რომ
სტრატეგიული სიმაღლეა მონასტერი და თავის სიტყვებში გამორცხავდა ამას. რაც შემდგომ ბატონ ვერი მელაშვილი ირჩევას დონეზე წდება ეს უბრალოდ ხო? ჩვენ რა თქმა უნდა, ესე იგი ვარაუცებთ, იმიტომ რომ არგუმენტები არ აქვს, მაგრამ ამოდით რატო ვფიქრობთ ჩვენ რომ ამის უკან დგას თქვა წინა ხელისუფლება რატო ვფიქრობთ ამით? იმიტომ რომ ის რაც ხდება ბატონ ივერი მელაშვილის გარშემო ადამიანს რომელსაც ვერ დაიწყო როგორც მინიმუმ საქართველოს ინტერესების მინიმუმ რაცხავ გმირად რატო უნდა რაცხავდნენ გმირად ადამიანი არაპოპულარული ნაბიჯი ყოფილი პრეზიდენტი გამოდის ადამიანს რომელსაც საქართველოს ინტერესები ვერ დაიცვა საერთოდ ელაქუცება ჩვენ ნახეთ თქვით მეგობრ გვარიას ეთერში რაცა ეს ერობა თელი ეს ფიშას ოპოზიცია ფერდ დამდგარი ტანკრავს ტევე პირველზე იყო დიახ ხო მანაბერუს მე ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გვაფიქრებს აქამდე ვსწავლით რა თქმა უნდა გვაფიქრებს უკვე ახალი არგუმენტია ყოველთვის რომ აქ რაღაც ერთი ძალა რომელიც მხოლოდ ასე ვთქვათ ჭანჭიკი არიან ბატონი ქალბატონი შესაბამისად ელაშვილი დაიჩოვა აი რა თქმა უნდა ეს წარმოუდგენელი რომ ამ ორი ადამიანის დონეზე წყდებოდეს ეს და ეს ხო თან კი რაც არის აქ მომენტი ეს ადამიანები თავის პროფესიით არ არიან კარტოგრაფი დიახ და მე როგორც ერთ-ერთი კარტოგრაფი იყო ბატონი რომელმაც ეს კომისია დატოვა იმიტომ რომ ისეთი ფაქტები ხდებოდა ეს ადამიანი აეუბნებოდა თავის არგუმენტით მაგრამ აი ეს ვისაც აგდებული ქონდა ესე ვთქვათ ბოდიში სტოსი მიყავდა ამ ჩვენი მხარეს არის თვალისწინდა ამ არგუმენტებს და პროფესიონალმა კარტოგრაფმა დატოვეს ეს კომისია. ასევე მე უსმენდი პროფესიონალ კარტოგრაფების ჯგუფს რომელთაც ყველანაირი არგუმენტები თქვენ რომ ეს ხდება აიყო წამგერიანი ჩვენთვის და ის რომ პროფესიონალს გამუშავებდნენ ესეც საპასუხებლო ადგილზე და საქართველოს საქმე ამ 25 წელია ეს მდგომარეობა ეს ვითარება რა თქმა უნდა კითხვება ჩენს ხელისუფლებისადმი დაწყებული შევარდნაძე შეიძლება დროინდელიდან დაიწყოს კომისია ივანიშვილამდე თუ ისინი ამას გამოიძიებენ და არა მარტო გამოიძიებენ არამედ თუ არგუმენტები არ დადებენ აზერბაიჯანთან რომ ეს ჩვენია ეხლა რა თქმა უნდა მე შეიძლება აზერბაიჯანმა ჯარი ჩააყენოს ჩვენ ჩავყოს მაგრამ თუ ამ პირობად აფიოთ არ ჩამოაყალიბებენ მოლაპარაკების მაგითა და საერთაშორისო ორგანიზაციებს არ შეატყობინებენ რომ ჩვენი პოზიციები აქ ილახენ გამოვა ესენის საერთო შეტყობინებაში არიან ჩართული აი ახლა როგორი ხაზები იკვეთება თქვენ როგორ ფიქრობთ სწორი მიმართულებით წავა გამოძიება და ჩვენ ვნახავთ რეალურ შედეგებს თუ ეს იქნება საქმე რომელიც პრინციპში სხვა საქმეების მსგავსად თაროზე შემოიდება და მასში გახდება ხოლმე აქტუალური როცა ეს კონკრეტულ ადამიანებს ან კონკრეტულ პარტიას დასჭირდება რაღაც შედეგის მისაღწევად თუნდაც არჩევნებზე ნებისმიერ დროს როდესაც რაღაც სხვა პრობლემა წარმოიქმნება სამწუხაროდ გამოცდილება ხო გამოცდილება რა ჩვენ უცნებას უყურე ვიბიძგებს აქთან რომ იქენ რომ ისევე მექნება ვიწრო პარტიული მერკანტილური ინტერესებისთვის გამოყენებული მაგრამ საქმის არსი იმდენად არის ესე ვთქვათ გულთან იმდენად ემოციურია იმდენად მნიშვნელოვანი რომ აი არ მინდა დავიჯერო აი ესე ოცნები ისე როგორც აი საქმე მოქმედებდა აი ესე ვთქვათ ანტისახელმწიფოებრივად საქმით იწყებს მომავალი ჩვენებისთვის და ასეთ დონეზე იქნება, მაგრამ მესმის ასევე ისიც რომ ეს შეიძლება სულ არ არის ვთქვათ ნაციონალური მოძრაობა გაყიდა და ახლა ოცნებას დასჯა უნდა და რაღაც აქ რაღაც საერთაშორისო ძალები არიან რომაც როგორც აი არ დაიჭირეს ხო გვახსოვს ჩვენ პირდაპირ მოდიოდნენ პირდაპირ ძალიან ერთხელ სოზარ სუბარ ბატონმა სოზარ რომ ჩვენ ვერ ვიჭერთ ნაციონალური მოძრაობის წევრებს იმიტომ რომ ისინი არიან დასავლეთი ამსუყრებას აღვაწინებს და მე გამოვიწყო რომ დღესაც საქართველოს საზიანოდ მათ დასავლეთმა არ მისცა იმის უფლება რომ ნაციონალური მოძრაობა ესე არა ირჩევა მაგრამ სააკაშვილის დონეზე გამოაცხადოს მოღალატედ და აზერბაიჯანთან დაიწყოს საქართველოსთვის სასარგებლო საქმიანობა აი საერთაშორისოდან გავლენიდან გამომდინარე ის რომ ორივე ძალა ბატონი იყოს
დიახ, ჩვენ წინა გადაცემაში ჩვენი სტუმარი იყო დიმიტრი ლორთქიფაინძე და ის იყო გუშინ დაკითხვაზე დაბარებული პროკურატურაში. და მან ხაზი გაუსვა ასევე ბრალი დასდო კეზერაშვილს იმაში, რომ ის კონკრეტულად ღებულობდა მონაწილეობას იმაში, რამდენადაც სწორად ვიცი, რომ 1938 წლის ის კონკრეტული რუკა, რომელიც დავით გარეჯის მონაკვეთს ასახავს, გამქრალი იყო, ხო? თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ მხოლოდ სააკაშვილის ხელი შეიძლება იყოს ამ საქმეში გარეული, თუ არიან აქ რიგი ადამიანები, ვისაც თავისი წვლილი მიუძღვის, ყველას თავისი წვლილი, ანუ ჩვენ რეალურად ხო საუბრობთ იმაზე, რომ ნებისმიერი ადამიანი ყველაზე დაბალი რგოლიდან, ყველაზე მაღალ რგოლამდე იმისთვის უნდა დაისაჯოს, უпростоროდ გასამართლდეს, რა როლიც და წვლილიც შეიტანა ამ კონკრეტულ საქმეში. ანუ ხო ასე დგას რეალურად საკითხი. რა თქმა უნდა. მაგაც როგორც საკმაოდ არა კომფორტული ეს საუბარი, როდესაც დეტალები არის, ხო ბატონმა დიმიტრი შეიძლება ინფორმაცია აქვს, ხო ძალიან გამიჯდება, აი თუნდაც მიხეილ სააკაშვილი, რომელიც რამდენი ღალატს ხელი გულდებს, აი კონკრეტულად ადამიანებს მე დავბრალი, იმიტომ რომ მე არ ხო ინფორმაცია. უბრალოდ ვიცი, რომ აი ეს რუკა იყო, კაუზათრამის რუკა, რომელიც არის საჩვენო და აი ძალიან საეჭვო ამ რუკას ჩვენ კარტოგრაფები, ეწოდებული კარტოგრაფები არ იყენებთ, ხო? აი მეორე კითხვა ჩდება, ხო, უცბად როგორ გამდიდრდა ეს კეზერაში, ხო, რა თქმა უნდა, ასეთი მოდის, მაგრამ ესე ხელის და ის როდესაც ინფორმაცია ძალიან რთულია. თუმცა მე ვერ დავიჭერე რომ მხოლოდ შეიძლება კეზერაშვილის მიუხედავად იმისა, რომ თავდაცვის მინისტრი იყო, ჩვენ გვახსოვს ველი სააკაშვილის მთავრობა როგორც თუნდაც ეხლა, რომ მაინც ერთი კაცის ესეთი გლობალური საკითხები სააკაშვილის გარშემო ვერ გადაწყდებოდა. უბრალეულობა გამოიკვეთება და რა ალბათ გამოიკვეთება და იმედია გამოიკვეთავს იმას გამოძიება არა მგონი კეზერაშვილის დონეზე გაჩერდეს. ასაც შეიძლება თავისი წვლილი მიუძღოს. მე გამიჭირდება ესე კონკრეტულად რომ პირდაპირ ესე ვთქვა, რომ ინფორმაცია არ მაქვს და ჩემთვის ნელია თაობარი. ხო, თუმცა ვინც არ უნდა გადატყდეს ჯოხი, ამ შემთხვევაში ეს იქნება კეზერაშვილი თუ სააკაშვილი, ადამიანები ვინც ქვეყნიდან არიან გაქცეული, არანაირი აზრი არ აქვს, ხო, მათ წინააღმდეგ სამართალ წარმოების დაწყებას და უსწრებლად უბრალოდ წავუყენებთ ისევ. ხო, არა, თუნდაც რომ დაიჭირ ამას აზრი არ ექნება ჩვენ თაობას ორი აქ დაშავებული ხო ეს ანტიდისტრანსპორტი კანონი იუნიური ფაშიზმის თემაზე მაგრამ აი კონკრეტულ თემაზე მადლობა ჩვენი მაშინ გადაუხდით შესაძ ჩვენი არგუმენტებს დაიწყეს უკვე აზერბაიჯანთან დაცვა არა თუნდაც რომ სააკაშვილის იხეიჩასოს საკითხზე ხო ეს ვერ იქნება ჩვენთვის ჩვენ სააკაშვილის დაჭერილი არ გვინდა ესე პირობითად ხო ჩვენ გვინდა რომ სამართალი ახსნას ჩვენი ქვეყნის პოზიტივი იყოს დაცული რა თქმა უნდა დამჭავლეს სააკაშვილი დაწყებული და გამოჩნდება ნებისმიერ საკითხი უნდა დაიყოს პასუხისმგებაში მიცემული ჩვენი ამოცანა არის რომ ჩვენი ქვეყნის ინტერესებსაც დაცული პირობითი და არა კონკრეტული ადამიანის ჩათმა არ ჩასმა გასაგებია შეიძლება ყველაზე მაგაზე გადატანება ეს არ უნდა ვჭამოთ ბოდიში გასაგებია რომ აი ახან დაიჭეს თქვა ვიღაცა მინისტრი მოადგილე გარეჯე რომ გარეჯის თემა ოცნება არა გარეჯის თემა მაშინ იქნება მოხდებული როცა ოფიციალურად ჩვენ აზერბაიჯანთან ამ თემაზე დავიღებთ ჩვენი პოზიციების დაცვას ეს არ იქნება მოხდება მაგრამ აი ეს იქნება სწორი პოზიცია და მოხდება იქნება რა თქმა უნდა ისეთო დაასრულებენ ბოლომდე რა თქმა უნდა ჩვენ გვმართებთ ჩვენ არა შესაბამის ორგანოებს ამ შემთხვევაში სახელმწიფოს და კონკრეტულ კომისიებს მართებთ რომ აწარმოონ მოლაპარაკებები აზერბაიჯანთან და შეხვდნენ ეს კომისიები ერთმანეთს და განიხილონ სწორედ ის ახალი გარემოებები რომელიც დადგა დღის წეს რიგში და იხელმძღვანელოს სწორედ ამ ახალი რუკებით მადლობა მინდა გითხრათ ალექსანდრა გადაცემაში მონაწილეობისთვის და დაგემშვიდობებით